დასაქმების ადათვით დასაქმების ხელშეწყობა აჭარის დასაქმების სააგენტომ ქვე პროგრამის შემაჯამებელი ღონისძიება გამართა. შეხვედრაზე 6 პირს საქმიანობის განვითარების მიზნით სამუშაო იარაღები გადაეცა. პროგრამა სააგენტომ წელს პირველად საპილოტო რეჟიმში განახორციელა. მომავალი წლისთვის მისი გაფართოება იგეგმება. ძალიან დიდი ხელშეწყობა ჩვენთვის, ჩვენი სახელოსნოსის არ სტუდია საჭრეთელისთვის. აი დასაქმების პროგრამაში ჩვენ აი ამ საგრანტო სისტემაში მივიყეთ მონაწილეობა და მოხდა დაფინანსება რამოდენიმე ასე ვთქვათ ისეთი მნიშვნელოვანი ტექნიკის შეძენა, რომელიც განსაკუთრებულად გამოადგება ჩვენ სახელოსნოს. ამიტომ აჭარის დასაქმების სააგენტომ ძალიან დიდი საქმე გააკეთა მიმართულებით. სააგენტომ წელს პირველად საპილოტოდ განახორციელა პროექტი თვითდასაქმებისა და დასაქმების ხელშეწყობის. პროექტის მიზანი იყო ერთის მხრივ ხელი შეგვეწყო ჩვენ თვითდასაქმების ფორმალიზებაში, მეორეს მხრივ იმ ადამიანებს, ვისაც პროფესიული განათლება ჰქონდა მიღებული ან პროფესიული მიმართულებით გარკვეული სამუშაო გამოცდილება გააჩნდათ, ხელი შეგვეწყო იმისათვის, რომ დაეწამოეწყოთ თავი ან განევითარებიათ თავიანთი საქმე და ხელშეწყობა გულისხმობდა სამუშაო ამისთვის საჭირო სამუშაო იარაღებით უზრუნველყოფას.